Project Nator Regionepsh, Park Lepshi Otkek Embers Task in Tironis Yeba Marneulis Municipal Tediskam Geopish Shenobashkai Marta. Sain Formatio Centrist Armament Gene Manato Eurok of Shiristak it have the Damstress as a Godo Bastet Aluri Informatia Mietodes, Shehodraze Asevega Jarda, Informatia Imistao Bazerum, Marneulshi Traden, Sain Formatio Centris OPC Punctioni Reps, Romism Tavariamos and Asso Godo Bastan Urtio Badanet Eurok of Shirishes Arab Informatis Mito de Baikneba, Nato Eurok of Shiris Region. Ալուրի օպիսի წარმომადგენელი მარინალი პარტელიანი გახდა ოფისი მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში გაიხსნა. Რამდენადაც ცნობილია ჩვენი სახელმწიფოსათვის უკვე დიდი ხანი არ პრიორიტეტი არის ნატოსთან და ევროკავშირთან ურთიერთობა. Სწორედ ამ თვალსაზრისით ნატოსა და ევროკავშირთან საინფორმაციო ცენტრმა დააფუძნა რეგიონებში წარმომადგენლობები, მათ შორის იქნება ქვემო ქართლის წარმომადგენლობა, რომელიც დაფუძნდა მარნეულში. დღეს ჰქონდა შეხვედრა მოსახლეობასთან. ჩვენი ოფისი განთავსებული იქნება მარნეულის გამგეობაში, მინდა მოსახლეობას შევატყობინო ამის შესახებ, ნებისმიერი კითხვებით, ნებისმიერი საკითხებით, რომლებიც მათ აწუხებთ, შეუძლიათ მობრძანდნენ ჩვენთან. ჩვენ გვექნება გასვლითი შეხვედრები სოფლებში, საკრებულოებში, რომ მოსახლეობას უფრო კარგად აუხსნათ, რა არის ნატო, რისთვის გვჭირდება ჩვენ მასთან ინტეგრაცია, იგივე ევროკავშირთან ინტეგრაცია, არის თუ არა ის საშიში ჩვენთვის რამენაირად, იმიტომ რომ ჩვენთვის ცნობილია, რომ მოსახლეობა ცოტა ხის სამსაკითხებზე საუბარს და აი გვინდა რომ სწორედაც საქმის კურსში ჩავაყენოთ ისინი უფრო ახლოს ვიკონტაქტოთ მათთან და ასევე მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა რომ ჩვენთან მოვიდნენ პრობლემის შეფერხების გარეშე. Ჩვენ მოვიარეთ რამდენიმე რეგიონი, ჰქონდა შეხვედრები ჩვენს მოქალაქეებთან, ადმინისტრაციულ ერთეულებში დასაქმებულ საჯარო მოხელეებთან, არასამთავრობო სექტორთან, ექსპერტებთან, მედიასთან. ეს არის ძალიან არაოფიციალური საუბრები ნატოს შესახებ, საქართველოს ნატოში გაწევრიანების შესახებ და დიალოგი საზოგადოებასთან, მათ შორის საუბარი მითებზე, რომელიც ბოლო პერიოდში ასე ფეხს იკიდებს ჩვენს ქვეყანაში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან წარმატებული პროექტი და ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ძალიან ბევრი მხარდამჭერი გაცნობიერებული ხარდაჭერი მივიღეთ. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე, იმიტომ რომ ჩვენ აქ წარვადგინეთ SIP ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ახალი თანამშრომელი, ქვემო ქართლში მარნეულში გაიხსნება საინფორმაციო ცენტრის რეგიონული ოფისი. წლების განმავლობაში ისმებოდა კითხვა ნატოში გაუწევრიანდებით, რამდენად შესაძლებელია, მაგრამ დღეს ეს საკითხი უფრო მასიურად წამოვიდა. ეს საკითხი, რა თქმა უნდა, მარნეულის მოსახლეობისთვის განსაკუთრებით კარგი იქნება. Და ჩვენ მეტ ინფორმირებას მივიღებთ ამ საზოგადოებისგან. Ოთხდეკემბერს მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრში პოეზიის საღამო გაიმართა. ლიტერატურული ღონისძიება ადგილობრივი ახალგაზრდა მხატვრების გიუნელ ზეინალოვასა და ნინით სარცისის ნახატების გამოფენით გაიხსნა. საღამო სალონურ სტილში გაიმართა, რომელიც ცოცხალი მუსიკის, ვიოლინოსა და გიტარის ჰანგებით იქნა გაფორმებული. ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს როგორც ადგილობრივმა, ისე მოწვეულმა ახალგაზრდა პოეტებმა, რომლებმაც საკუთარი შემოქმედებიდან ლექსები წაიკითხეს. აღსანიშნავია, რომ საღამოს დასასრულს კონკურსის მიხეილ ჯავახიშვილის გზაწერაქვიდან მონაწილეები სამახსოვრო პრიზებით დაჯილდოვდნენ. კონკურსის გამარჯვებულებს წამახალისებელი პრიზები და სიგელები მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და გამგებლის მოადგილეებმა გადასცეს. კონკურსი მიხეილ ჯავახიშვილის გზაწერაქვიდან გუბერნატორის ინიციატივით განხორციელდა, რომელშიც მონაწილეობას 105 ახალგაზრდა იღებდა, მათგან კი 21 საუკეთესო გამოვლინდა. პოეზიის საღამოზე საკუთარი შემოქმედებიდან რამდენიმე ლექსი სტუმრის სტატუსით მოწვეულმა გუბერნატორის ადმინისტრაციის სამსახურის უფროსის მოადგილემაც წაიკითხა. ლიტერატურულ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებდნენ ქვემო ქართლის მასშტაბით მოღვაწე ახალგაზრდა მწერლები, მუსიკოსები და მოცეკვავეები. ღონისძიებაზე ლექსის, სატრეგრძელოს და სიტყვის გამოთქმის საშუალება ნებისმიერ მსურველს ჰქონდა. ლიტერატურული საღამო მარნეულის კულტურის ცენტრის ორგანიზებით და ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერით ჩატარდა. Რუბლებზე მაღალადეს მათი დიდება, მე ალბათ მოვხვდები წვიმიან აპრილში ლოცვა და ვეტრება როგორ ჭირდება, გარეგმა ეზოდან მომტაცეს ყვავილი, ისედაც დასერეულ გულს სეულდა ედება, ჩემ სახლის გარეთან წმინდანი ჩაივლის, მე და რომ მივიდე დავთხო შენდობა. Კარი ოცნების აფრებს აუშვებს დამოგონება ცოტას თუ მაცლის მოვალ, მოგიტან წარცულზე ფიქრებს.
ყველა ოცნებას რაც ჰქონდა გულში დღეს გული უკვე სხვაგვარად მიცემ სულ სხვანაირად მიცემ და გუშინ გეკამათები და სიტყვებს ხარჯავ რომ სიყვარული არის შეჩვევა მთელი ცხოვრება ერთი რამ ტანჯავს ნეტა ასეთი ლამაზი ვინ გაგაჩინა ქალაქი არ დაბერდება ვაჟკაცი შენ შემკურე არა თოვლის მეტა ჩანჩქერო კიდან ნავად ისე მეყარხა ვერ გეთქვი ვერამდე ყოფაცა Завонизанда ваши снеги чем я будет висишкибис почти можно на висе нахарес. Богоц мис на вовсе нас сели се барди себе чудо. Это сусуй вид на вас я чуян птица, а копина на чуя. Кидо на паса дуже се дистроп. Були кюю чуму самаре. Пусов там сюда шуплес синцри соприда. Эми да вы коцки пичуна. Классис гогонем сушало нерви. Мене гамидо вида мицуна. რომ გავიწდები ვიცინო ბევრი. და მაგდოდე ვინერო ფოის ფრაიკა თონ ქართულა მსხვერპლში სვიდარი. სულკა როდესაც ვიყავი ასეთ საღამოზე მაშინ გამიჩნდა იდეა რომ ამ ბავშვებს ქონდათ ადგილი სადაც ისინი შეიკრიბებოდნენ და შეეძლებოდა თავისუფლად გამოეთქვა თავისი აზრი თავისუფლად გამოეთქვა თავისი ლექსი და მეგობრობოდნენ ერთმანეთს და უფრო მეტი მეგობრობა განუგარიცხლებია სხვადასხვა ერის წარმომადგენლებს რომლებიც ხოვრობენ ჩვენი რაიონის მასშტაბით აი დღეს უკვე გაგრძელება მე ჩემი დანაპირები ავასრულე ბიბლიოთეკა დასრულების სტადიაში არის და მალე მათ ექნებათ იქიდან ლიტერატურული საღამო და ყოველი ასეთი საღამო ახალ იდეებს ბადებს და ეხლა გამიშთა კიდო ნუ ამ ახალ იდეები რომ ამ ბავშვებს უფრო მეტად შეუწყოთ ხელი თავიანთ განათლებას. აქ ახალნიშნავია ის რომ აქ არიან არამარტო ქართველები, სხვადასხვა ერის წარმომადგენლები, ჩვენ რაიონში და რეგიონში მაცხოვრებლები და ესე პაიქრობენ ერთმანეთთან ლექსის გამოთქმაში და სიმღერაში. ეს არის ძალიან კარგი, ძალიან მისასალმებელი და ჩვენ ხოლმე მივესალმებით ანალოგიურ საღამოს. რაც შეიძლება კიდო დაბადებით მინდა აღნიშნო რომ ჩვენთან როდესაც აღნიშნავდნენ მიხეილ ჯავახიშვილის უბილეს სოფელ ცერავში ი გუბერნატორის ბატონი ბაათახი თანაშვილის ინიციატივით წარმოვიშვა ესეთი აზრი რომ გაიგეთებინათ ასეთი ჩანახატი ან რაღაც და წედაქვიდან და თვითონ რეგიონიდან თვითონ სკოლიდან მიღებულობდნენ მონაწილეობას ბავშვები და აი მაგაც გამოვლინდა ზუსტად კონკურსი მოეწყო 21 გამარჯვებული რომელთაც უცხოელთაგანაც ხიდან გადაიშალა სიმბოლური საჩუქრები და ანალოგურად მათ აღუქვი რომ ეს გამოჩეული ბავშვები გადაფულზე როდესაც იქნება ეს კურსებით რომ უცხოელთაგანი მოეწყოს ეს კურსს იქ სადაც თვითონ მოისურვებენ საქართველოს მასშტაბით დღეს არის ჩვეულებრივი პოეზიის საღამო კეთდება რა თქმა უნდა მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის ორგანიზებით. თუმცა რაღაც მაინც გამორჩევა დღევანდელი პოეზიის საღამო, დღეს სინთეზია მუსიკის, პოეზიის, მხატვრობის მონაწილეობას იღებენ რეგიონებიდან, უბრალოდ რაიონებიდან, რუსთავიდან არიან წარმომადგენლები მონაწილეები, ბოლნისიდან არიან მონაწილეები და რა თქმა უნდა მარნეულიდან ასევე მინდა გითხრათ რომ დღეს ხდება დაჯილდოება იმ კონკურსანტებისა, იმ გამარჯვებული 21 გამარჯვებული ბავშვის დაჯილდოება, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს კონკურსში მიხეილ ჯავახიშვილის გზა წერაქვიდან. ბოლნისის რაიონიდან ჩამოსულები და ვიყოფებით მარნეულის მუნიციპალიტეტში ამარჩეულ პოეზიის საღამოზე. ჩვენ მიიღეთ მონაწილეობა მიხეილ ჯავახიშვილის კონკურსში, კონფერენციაში და გავიმარჯვეთ და დღეს ხდება ჩვენი დაჯილდოება ამ გამარჯვების შემდეგ. ჩვენ ასე ვიხილეთ არაჩვეულებრივი სპექტაკლი წერაქში ჯავახიშვილის მშობლიურ მხარეში და ამის შემდეგ ჩვენ დავწერეთ თემა ჯავახიშვილის გზა წერაქვიდან და ამ თემის შეფასება ხდება დღეს სწორედ ამ ადგილას აქ. ძალიან საინტერესო და სასია მონოსაღამო იყო. ბედნიერი ვარ რომ მოგვეცა საშუალება დავესწარით ამ არაჩვეულებრივ აღონისტიებას. იმედი გვაქვს მარნეულში ხშირად გამართება მსგავსი ტიპის საღამოები, რადგან საზოგადოება მოწყურებულია მსგავსი ტიპის ღონისძიებებს. გილოცავთ ყველას სამთვის მოსვლას და შემოდგომის გაცილებას.
პოეზიის საღამო საქართველოს. სახელმწიფო პროგრამას აწარმოეს საქართველოში ორი ქვე კომპონენტი სასტუმროსა და კინოინდუსტრიის განვითარების ხელშეწყობის მიმართულებები ემატება. პრემიერ-მინისტრის თქმით, პროგრამის ფარგლებში სოფელ ტიბაანში კიდევ ერთი ახალი საკვები პროდუქტების საწარმო შეიქმნება. სახელმწიფო პროგრამის კინოინდუსტრიის განვითარების ხელშეწყობისა და სასტუმროების კომპონენტის დამატების მნიშვნელობაზე ისაუბრა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა. დიმიტრი ქუმსიაშვილის თქმით, სასტუმროს კომპონენტი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ტურიზმი და შემოსავლები $1.8 billion უტოლდება ხოლო კინოინდუსტრიის პროექტით, რომელიც მომზადებულია კულტურის სამინისტროსთან ერთად, მთავრობას სურს წაახალისოს საქართველოში საერთაშორისო ფილმების, სერიალების გადაღება, რაც დამატებითი სამუშაო ადგილების, გადასაღები მოედნების, პროფესიონალების ჩამოყალიბებასა და ქვეყნის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. პროგრამა აწარმოს საქართველოში. ამ პროგრამას ვამატებთ ჩვენ ორ ქვე კომპონენტს, ეს არის სასტუმრო ინდუსტრიის და კინოინდუსტრიის განვითარების ხელშეწყობის მიმართულებები. ამის დავდნე მინდა ბატონ დიმას თქვა, რომ უფრო დეტალურად მოგვახსენოს. ასევე 184 საწარმოს ვამატებთ პროგრამა აწარმოს საქართველოს. გერძოდ ეს არის სიღნაღის რაიონში, სოფელ ტიბაანში შეიქმნება საკვები პროდუქტების საწარმო. და ამისთვის 700,000 ლარზე მეტი ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს კომპანია მედ პროექტი. ორივე მიმართულება ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთან ერთი ტურიზმი არის ტრადიციული და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ტურიზმიდან შემოსავლები ჩვენ გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი, $1.8 billion შემოსავლები გვაქვს ჩვენ მიმდინარე ანგარიში, ხოლო რაც ეხება კინოინდუსტრიას, ეს პროექტი მომზადებული არის კულტურის სამინისტროსთან ერთად და აქ არის უდიდესი პოტენციალი. ეს არის ჩვენთვის ამ მიმართულებით ახალი მიმართულება. ჩვენ გვინდა შევქმნათ მასტიმულირებელი პაკეტი, რომელიც მოიზიდავს საერთაშორისო კინოებს, სერიალებს, კლიპებს იმისათვის, რომ ქვეყანაში მოხდეს მათი გადაღება და შესაბამისად ეს საბოლოო ჯამში იწვევს ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, იწვევს პროფესიონალების ჩამოყალიბებას, იწვევს გადამღები მოედნების შექმნას და საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას, რაც რა თქმა უნდა ძალიან. ეკოლოგიური კვლევების მიხედვით მთელი ქვეყნის მასშტაბით ჰაერის დაბინძურების ძირითადი წყარო ავტომანქანების გამონაბოლქვია. ამის შესახებ მთავრობის ხდომაზე გარემოს დაცვის მინისტრმა ისაუბრა. მისი თქმით, აღნიშნული მიზეზი ავტოპარკის სიძველე და საწვავის ხარისხია, თუმცა ასევე მნიშვნელოვან როლს გამონაბოლქვში იმ ტოქსიკური აირების შემცველობაც თამაშობს, რომელიც არასრული წვის პროდუქტია. ჩვენ მხარს უჭერთ იმას, რომ ავტოსატრანსპორტო პარკი ეტაპობრივად გაუმჯობესდეს და გაჯანსაღდეს, განაცხადა აგულაშვილმა. თბილისში ეკოლოგიის კუთხით არსებულ რთულვითარებაზე პრემიერ-მინისტრმაც გაამახვილა ყურადღება და გარემოს დაცვის მინისტრ საწვავის გეგმიური შემოწმების გაგრძელების თხოვნით მიმართა. პრემიერი ავტომანქანების გაუმართაობის პრობლემის ეტაპობრივ მოგვარების მიზნით საზოგადოებრივი აზრის კვლევის ჩატარების ინიციატივით გამოდის. მისი თქმით, ეტაპობრივად დაიწყება ავტომანქანების დაზღვევა და სავალდებულო ტექნიკური დათვალიერებაც დაინერგება. საქართველოს მასშტაბით რამდენიმე ქალაქში ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ ძირითადი დამაბინძურებელი წყარო არის ავტომობილები, მათ შორის თბილისში, და ეს არის დამოკიდებული ძირითად ავტოსატრანსპორტო პარკის სიძველეზე, ანუ საწვავის ხარისთან ერთად აქ პრობლემას შეადგენს გამონაბოლქში იმ ტოქსიკური აირების შემცველობა, რომელიც არასრული წვის შედეგია, არასრული წვის პროდუქტია. შესაბამისად, ამ ტიპის ინიციატივების პარალელურად, რა თქმა უნდა, ჩვენს მხარს უჭერთ იმას, რომ ავტოსატრანსპორტო პარკი ეტაპობრივად გაუმჯობესდეს და გაჯანსაღდეს, რა თქმა უნდა. კვლევებს ვაგრძელებთ ასევე. დღევანდელი მონაცემებით თბილისში არსებული კვლევების შედეგად დადგინდა, რომ ზოგიერთ უბანში ამ ინსტრუმენტალური კვლევებით ჰაერის ხარისხში მაჩვენებლები ევროსტანდარტის შესაბამისად საშუალო დონისაა, მაგრამ იმისათვის, რომ ვითარება გაუმჯობესდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება, რომ ასეთი ტიპის ზომები მივიღოთ ეტაპობრივად, შევცვალოთ ჩვენი ავტოპარკი. საწვავის ხარისთან დაკავშირებით ჩვენს მიერ დადგენილი, მთავრობის მიერ დადგენილი ნორმები, შეიძლება ითქვას, რომ ცალკეულმა იმპორტიორებმა უკვე
შეასრულეს და საწვავი, რომელიც იყიდება ცალკეული სახეობის საწვავი, უკვე შეესაბამება ევროხუთის სტანდარტს. მთავარი ამოცანა ჩვენ საზრუნავად იყოს ადამიანების ჯანმრთელობა, ბავშვების ჯანმრთელობა და არა ის, რომ გასაგები მესმის, რომ ეხა ბევრი ადამიანი შეიძლება ავტომობილს იყენებს, იგივე დაქსაობს რაღაც, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ უნდა მივხვდეთ ჩვენს ჯანმრთელობას. შეიძლება ერთი კაცი გავანაცვლოთ, მაგრამ 10 და 20 ადამიანის სიცოცხლე, ასე ვთქვათ, ვიხსნათ. მე ვფიქრობ, ამაზე შეიძლება საზოგადოებრივი აზრის კვლევა ჩავატაროთ, ეს ინიციატივა შემიძლია შემოგთავაზოთ. გითხოთ მოსახლეობას, მიმართოთ, გითხვით, რა ურჩევნიათ ის, რომ გასაგები, მაგრამ რაღაც თანხა შეიძლება რაღაც ხარჯი თავიდან გაციოს ადამიანმა, რომელიც ტაქსაობს, რომელსაც არ აქვს ეს კატალიზატორი. ეს თანხა შეიძლება განმადებით ასე ვთქვათ, გავაკეთოთ, ანუ კომპანიას ვთხოვოთ, კომპანიას ვინ შემოიტანს ამ კატალიზატორს, ხო, როგორ ქვია მაგას. განმადებით რომ ისენეს, მაგრამ ეს საკითხი არის სასწრაფო დასარეგულირებელი. იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ძალიან რთული საკითხი, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამის თაობაზე წუხს. და ამის შემდეგ ჩვენ შემოვიტან დაზღვევებს და სავალდებულო ტექნიკურ დათვალიერებას. ამას ჩვენ დროში გავწერთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთიანად არ მოვთქვით მოსახლეობას, რომ ეს ყველაფერი გააკეთოს ერთ დღეს, მაგრამ ამაში შედება რაღაც დროში და სიმწერში დანახვა. გეგმის შემუშავება წარდგინა მოსახლეობისთვის. მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრის საგზაო ტრანსპორტის პოლიტიკასა და უსაფრთხო საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებათა პროექტით დაინტერესდა, რომელიც რამდენიმე კომპონენტს მოიცავს. გიორგი მხეფრიშვილის განცხადებით, მედიით გავრცელებული ინფორმაცია, რომ მარჯვენა საჭიან მანქანებზე დამატებითი გადასახადები წესდება და მათი მოძრაობა იკრძალება, სიმართლეს არ შეესაბამება. მისივე თქმით, ვისაც უკვე დარეგისტრირებული ჰყავს მარჯვენა საჭიანი ავტომანქანები, მას ცვლილებები არ შეეხებათ. კონკრეტული თარიღის შემდეგ კი მსგავსი მანქანების რეგისტრაცია აიკრძალება. ზალება, თუმცა შეთანხმებული თარიღი ჯერ არ არის. ამასთან მღებრიშვილის განმარტებით მარჯვენა საჭიანი მანქანების რეგისტრაცია აიკრძალება, მაგრამ არა იმპორტი. მინისტრი არსებულ სტატისტიკაზე საუბრობს, რომელიც მიხედვითაც 2015 წლის მონაცემებით საქართველოში მარჯვენა საჭიანი მანქანების იმპორტი 50%-ს გაუტოლდა. მე მინდა ბატონ გოგას თქო მღებრიშვილს, რომ წარმოადგინოს ესე იგი რამდენიმე კანონში შესატანი ცვლილებათა პროექტი. მე ვიცი, რომ თქვენ მოამზადეთ ამ საგზაო მუშაობით რამდენიმე თვეა. ეს ეხება საგზაო ტრანსპორტის პოლიტიკის, უსაფრთხო საგზაო მოძრაობის და ეკოლოგიური მდგომარეობის ოპტიმიზაციის მიზნით შემუშავებულ კანონპროექტს. თხუთ მოკლედ რო გითხრათ ამას და. ბატონო პრემიერ-მინისტრო, მოგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩვენ დაიწყეთ კამპანია უსაფრთხო მოძრაობის შესახებ. დეტალებზე საუბარი ალბათ ამ შემთხვევაში მე მიზანს შეწონილად არ მიმაჩნია, იმდენად რამდენადაც მთავრობას არ გვიმსჯელია და შესაძლებელია რაიმე კორექტირებები შევიდეს ამ პროექტში. შესაბამისად მე 14 საათზე დაგეგმილი მაქვს პრეზენტაცია, სადაც უკვე აქედან პირდაპირ წავალ და გავაკეთებ პრეზენტაცია საზოგადოებისთვის და უფრო დეტალებს უკვე იქ მივაწვი, მაგრამ აქვე არ შემიძლია არ შევეხო ერთ გარემოებას. როგორც გვემზანეთ, რამოდენიმე კომპონენტს მოიცავს ეს ცვლილებები და გუშინ უკვე ტელევიზიით გაჟღერდა თითქოს მარჯვენა საჭიან მანქანებზე შემოგვაქვს ახალი რეგულაციები, რომ თითქოს დამატებით გადასახადებს უწესებთ. ეს არის აბსოლუტურად ტყუილი, მსგავსი არაფერი არ იგეგმება. ასევე თითქოს იკრძალება მოძრაობა მარჯვენა საჭიანი ავტომანქანებით, ესეც ტყუილია. ფლობელებს, ვისაც გააჩნიათ მარჯვენა საჭიანი ავტომანქანები და გადატანილი საჭით ავტომანქანები და ისინი რეგისტრირებულები არიან უკვე, მათი ავტომანქანები უკვე რეგისტრირებულია, შეუძლიათ მთელი ცხოვრება გამოიყენონ ეს მანქანები, ჩვენ მათ არ ვეხებით საერთოდ, უბრალოდ იმ თარიღზე, რაზეც დღეს ჩვენ შევთანხმდებით, მას შემდეგ უკვე იმპორტირებული ავტომანქანები, უბრალოდ მას შემდეგ აიკრძალება რეგისტრაცია მსგავსი მანქანების. სტატისტიკას გეტყვით, რომ საკმაოდ საგანგაშო არის, 2015 წლის მონაცემებით უკვე შემიძლია გითხრათ, რომ 50%-ს გაუტოლდა მარჯვენა საჭიანი მანქანების იმპორტი საქართველოში. ესეთი რამ მსოფლიოს ორ ქვეყანაში არის, სადაც მარცხენა საჭიანი მანქანებით არის ნებადართული გადაადგილება, ეს არის ავღანეთი და ბირმა. რავის, თუ ჩვენ გვინდა რომ დავემსგავსოთ ავღანეთს და ბირმას, შეგვიძლია დავრჩეთ იგივე რეჟიმში და გავაგრძელოთ ამ ავტომანქანების ექსპორტი.
მაქსიმალური პროცენტი ყველა ევროპულ ქვეყანაში არის 10% და 10% არ აჭარბებს ეს. ასე რომ ამ კანონპროექტზე საკმაოდ ბევრი გვაქვს ნამუშევარი.